მოგესალმებით ქალბატონო ეკა, დიდი მადლობა ჩართვისთვის. თქვენთანაც მინდა დავიწყო ირაკლი კოლბახიძის განცხადებით, რადგან ეხება ძალიან მნიშვნელოვან ცვლილებას, საკონსტიტუციო ცვლილებას, მისი კომენტარი, რომელიც ამავდროულად არის შარლ მიშელის შეთანხმების ნაწილი. რას ნიშნავდა დღევანდელი განცხადება თქვენთვის და რა ტიპის გზავნილი იყო საერთაშორისო საზოგადოებისთვის, მიუხედავად იმისა, რომ ცალმხრივად ანულირებულია შეთანხმება ოცნების მხრიდან? ну მე მგონია რომ მიზანი ხომ ამ შეთანხმების ანულირების უბრალოდ ეგ იყო ხომ იმიტომ რომ ქართული ოცნება დაფიქრდა და მიხვდა რომ მას რო შეესრულებინათ ის პუნქტები რომელიც გაწერილი არის პარტიების შეთანხმებაში ცხადია რომ მათი ძალაუფლება შესუსტდებოდა ხომ ეს ეხება როგორც სასამართლოს რეფორმას ასევე ეხება რა თქმა უნდა საარჩევნო სისტემას და ძალაუფლების განაწილებას პარლამენტში და ასე შემდეგ, ხომ? ანუ ჩვენ როდესაც თავის დროზე ვამბობდით, რომ ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მათ შორის ოპოზიციის მხრიდანაც, რომ კითხვები არ დასმულიყო ამ შეთანხმებასთან დაკავშირებით და ყოველას მოეწერა ხელი, ხომ? ამას იმიტომ ვამბობდით, რომ ზუსტად ვიცოდით, რომ ამაზე რომ წასულიყო ქართული ოცნება, დღეს ჩვენ სხვა ქვეყანაში ვიცხოვრებდით, ხომ? და რა თქმა უნდა, ვიცოდით, რომ ძალიან ბევრი და მე მაგალითად გაკურებული ვიყავი, რომ ქართული ოცნება მოაწერა ამას ხელი, ხომ? მაგრამ შემდეგ დავინახეთ, რომ რა თქმა უნდა მზად არ არიან ისინი და მზად არიან რომ მათი რეპუტაცია საერთაშორისო ასპარეზზე შეილახოს, არ ქონდეთ მათ ნდობა საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან, მაგრამ არ დათმონ ძალაუფლება, ხომ? აი ყველაფერზე მიდიან იმისთვის, რომ ძალაუფლება არ დათმონა. დღესაც უკვე ამაზე საუბარი, რომ თითქოს ესე ჩუმად შეგვაპარეს, ხომ, რომ აი 2%-იან ბარიერთან დაკავშირებით, რომ რეალურად შეიძლება ეს საჭიროება ამისი არც იყოს, ხომ? ანუ ეს რატო ხდება? იმიტომ ხდება, რომ როგორც ჩანს, ისინი ამას განიხილავენ, ხომ? და რა თქმა უნდა, ეს ძალიან გაართულებს უკვე საუბარს იმაზე, რომ შემდეგი არჩევნები დროს ჩვენ უფრო მეტი და პარტიებს მეტი საშუალება ექნებათ, უფრო მეტ პარტიას ეს საშუალება უბრალოდ რომ შეიძლება. ხალხო, ხედავთ თუ არა რეალურად რესურსს, რომ კვლავ დარჩეს ეს დაპირება დღის წესრიგში, რომ შესრულდეს თუნდაც ეს ნაწილი, რა შეიძლება კონსტიტუციურ ცვლილებებს. თუნდაც საერთაშორისო წნახში, თუნდაც ოპოზიციურ კლასში, რამდენად რეალურია ოცნების სურვილის შემთხვევაში, რომ წინ აღუდგეს ვინმე ან საერთაშორისო თანამეგობრობა ან ოპოზიციური კლასი ამ სურვილს რეალურად? იცით რა არის, მე მგონია რომ ძალიან აშკარა არის ახლა უკვე, თუ კი მაგალითად ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს კითხვები ქონდათ იმასთან დაკავშირებით, თუ რა დგას, აი რა მოტივაცია აქვს ქართულ ოცნებას, დღეს მე მგონი უკვე ძალიან აშკარა მათთვისაც, რომ გარდა იმისა რომ ქართული ოცნება არაპირებს ძალაუფლების, ასე ვთქვათ, გადანაწილებას და დათმობას მშვიდობიანი გზით, ასე ვთქვათ, კანონმდებლობის ცვლილებით, რაღაცა ჩართულობის, ჩართულული პროცესის ორგანიზებით და ასე შემდეგ. დღეს ისინი მზად არიან რომ ამაზე უარი თქვან, პირდაპირ ამბობენ უარს და ასევე ისინი ფაქტობრივად იგნორირებას უკეთებენ ჩვენი დასავლელი პარტნიორების მოთხოვნებს, ხომ? იმიტომ რომ ერთია ჩვენი დასავლელი პარტნიორები საჯაროდ რას ამბობენ, მაგრამ მეორე არის რა ურთიერთობა აქვთ მათ დახურულ კარსმებმა და გარწმუნებთ რომ ძალიან ბევრ პრობლემაზე ისინი ესაუბრებიან ქართულ ოცნებას, მაგრამ მოცემულობა ის არის რომ ქართული ოცნება უბრალოდ აიგნორებს ყველაფერს, რასაც ჩვენი დასავლელი პარტნიორები ამბობენ და ეს არის ძალიან ცუდი, ფაქტობრივად ისინი ქვეყანა ასე იზოლაციაში, უნდათ რომ ქვეყანა იზოლაციაში იყოს და ჩვენზე ხელი ჩაიქნიონ ჩვენმა დასავლელმა პარტნიორებმა. ეს არის საბოლოო მიზანი ალბათ მათი, რომ აღარ განვიხილებოდეთ ჩვენ თავარ პარტნიორებად დასავლეთისთვის. ეს არის ძალიან დიდი პრობლემა. დასავლეთის ყურადღების ცენტრში ბუნებრივია არის მიხელ სააკაშვილის პროცესი, ძალიან ბევრჯერ იყო განცხადება რომ ეს პროცესი იქნება ტესტი. ბევრი რამის ამ სიტყვასაც ბევრჯერ იყენებენ. აი თქვენს მინდა კითხოთ გუშინდელ სასამართლო პროცესზე კონკრეტულად, ერთგვარად ლოიალური დამოკიდებულება მოსამართლეების იყო თუ არა თქვენთვის თვალშისაცემი და შეიძლება თუ არა რაიმე სიმპტომად მივიჩნიოთ? ძალიან რთული არის რაიმე შეფასების გაკეთება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე პირადად ჩვენ სასამართლოსთან მიმართებაში უმეტესად ცხადია ახლა ყველა მოსამართლეს ეტკალათში ვერ მოვათავსებ ხომ და ჩვენ ქონდა პრეცედენტები, როდესაც დაახლოებით 20-მდე მოსამართლემ რაღაცა განსხვავებული აზრი გამოთქვა, რაც არის ძალიან მისასალმებელი. მაგრამ საერთო ჯამში ხო ჩვენ ხო სასამართლო არ ყვავს, საერთო ჯამში ხომ
ჩვენ კლანი ყავს იქ და ისეთი გადაწყვეტილებების მიღება და ისე მიმდინარეობს პროცესები, როგორც მათ უნდათ. ამიტომ მე უბრალოდ მეშინია, რომ ეს რაღაც პოზიტიურად შევაფასო და ამის შემდეგ ეს იყოს რაღაცა დიდი თამაშის ნაწილი, ხომ? რომ აი თითქოს ახლა ვანახოთ, რომ აი ამ ნაწილში რაღაცა უფლებები არ დავარღვიეთ კონკრეტული პირის, ხომ? საერთო ჯამში მე მგონია, რომ ძალიან ბევრი პრობლემა გვაქვს ამ გამოძიებასთან, ამ სასამართლოს პროცესთან, ანუ არა მხოლოდ გუშინდელს, ხო ეს ხო არ განიხილება ერთი დღის კონტექსტში, ეს განიხილება ზოგადად მთლიანად, როგორ მიმდინარეობს პროცესები და ჩვენ სასამართლო სისტემაში პოლიტიკურად მოტივირებული ძალიან ბევრი საქმეა და ისეთი საქმეებია, სადაც სამართლიან სასამართლოს უფლება არ არის დაცული, ხო? ანუ ეს არის ამ კონტექსტში, როცა პოლიტიკურ მოტივაციაზე არ არის საუბარი, რომ ვინმე დიახ, დაასრულეთ, აი ზურაბზიადაურის საქმეზეც მინდოდა მეკითხა. აქაც იყო თუ არა ერთგვარად პოლიტიკური შემადგენელი, გუშინ ძალიან საინტერესო იყო ამ კონტრასტის ჩვენება და ზოგადად ეს გადაწყვეტილება 50000 ლარიანი გირაოთი გათავისუფლების ზურაბზიადაურის მაშინ, როცა მკვლელობაშია ეს ბრალდებული. მესმის, რომ ინდივიდუალურ кейსად შეიძლება განიხილავდეთ და გაგიჭირდეთ, მაგრამ საერთო სურათში როგორ ჩანს მაინც ეს საქმე? ну მე მგონია, რომ ეს შერჩევითი მიდგომები იგივე სასამართლოს მხრიდანაც ძალიან ბევრი გვაქვს და გვახსოვს ხომ ჩვენ. ამიტომ ვამბობ, რომ ჩვენთან პოლიტიზირებული არის სასამართლო, რომ იქ რადგანაც ადამიანი არის დაახლოებული ქართულ ოცნებასთან, ამიტომ მის მიმართ სასამართლო არ არის მკაცრი და ვინც არის ოპონენტი, მის მიმართ მკაცრია. მხოლოდ საკაშულზე ხო არ არის საუბარი, საუბარი არის იგივე მაგალითად ლელოს ლიდერებზე, ხო? მაგრამ დიხანია უკვე ეს საქმე მიმდინარეობს, ხო? ბოლო-ბოლო ხო შეიძლება რომ გავიგოთ რა ხდება, მიუხედავად იმისა, რომ 1000 საერთაშორისო ექსპერტის დასკვნა არსებობს, რომ იქ არაფერი ფულის გათეთრებასთან არ აქვს საქმე, ხო? ანუ ძალიან ბევრი გვაქვს ესეთი შემთხვევა და ამიტომ ახლა ერთი პროცესით ნამდვილად ვერ შევაფასებთ, რომ აი თითქოს რაღაც გამოსწორდა, ხო? ცხადია, რომ ქართული ოცნება ასევე ხედავს, რომ მათ შორის მესამე პრეზიდენტის სასამართლო პროცესი არის, რა თქმა უნდა, მათთვისაც ტესტი, მაგრამ ვიცით რა არის უბრალოდ, აი მე მგონი ამ ტესტებსაც ისინი აღარ აღიარებენ. რა, იმიტომ რომ ფიქრობენ, რომ აი გადააგორებენ თითოეულ ახალ კრიზისს, გადააგორებენ და გადააგორებენ და ეს რაღაც შავი პიარი მიდის, რომ თითქოს აქ საუბარი არის, ანუ ჩვენ ხო რას ვამბობთ? ჩვენ ვამბობთ, რომ ადამიანი დამნაშავია თუ არ არის დამნაშავი, ეს უნდა დაადგინოს დამოუკიდებელმა სასამართლომ, ხო? ანუ ეს არის აქ მთავარი და ამ პრინციპებიდან გამოვდივართ. ამიტომ აქ манипуляციები, რომ თითქოს რაღაცა დაცვა ხდება, ისე რომ ვიღაცა დამნაშავე, ერთი ამაზეც საუბრობენ, რომ დამნაშავე ისე რომ ერთი სასამართლოს არც არაფერი არ უთქვამს, ხო, კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით. ანუ ეს ერთობლიობაში გვაძლევს აი ამ სურათს, რომ მთელი პროცესი არის პოლიტიზირებული და განასახიერებს მოკლედ მინდა ამ სასამართლოში ამ სკამზე რო არიჯდეს სააკაშვილი და იყოს ქართული ოცნების წარმომადგენელი, სულ სხვა დამოკიდებულება ექნებოდა სასამართლოს. ამაზე გამოსავალზე საუბარი არის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი, ვიდრე ამაზე ვისაუბრებთ ბოლოს, ძალიან მოკლედ იმაზეც, რაც ხდებოდა სასამართლოს გარეთ გუშინ, რადგან ჩვენ ნახეთ სამოქალაქო აქტივისტების მიმართ სისხლის სამართლებრივი მუხლებით დევნა, პროტესტი და შემდეგ სისხლის სამართლებრივი მუხლის მიყენება, გულისხმობ თამლიანის საქმეს, დღეს სხვა პროტესტის დროს დაკავებული გიორგი მომლაძის საქმის განხილვაც იყო. ამ პრაქტიკაზეც გვითხარით მოკლედ და გავაერთიანებ პარემ გვითხარით გამოსავალი, რა შეიძლება იყოს ამ წვავე კრიზისი და რომელიც უკავშირდება სასამართლოს. დიახ, ანუ მე მგონია, რომ მე მინდა, რომ ჩვენ მაყურებელს უთხრა ერთი რამ, რომ აი ყოველ ჯერზე, როდესაც ეს გამოსვლები არის ხოლმე, ხედავთ, რომ ხშირად ამ აქტივისტებს აპატიმრებენ, ხომ? და აი თითქოს მივეჩვიეთ, იცით, აი ჩვენ თავზე და ჩვენ საკუთარ თავსაც ესე რო უყურებ ხოლმე, რომ აი დააკავეს და ნუ თითქოს აი ეს ხშირად ხდება და თითქოს ეს არის ნორმალური და სინამდვილეში მე მინდა გითხრათ, რომ ეს არანორმალურია, ჯერ ერთი, მეორე, რა თქმა უნდა, მათ მიმართ ყოველთვის ძალიან მკაცრად გამოიყენება ხოლმე კანონის ყველა ნორმა და მესამე, მათი უფლებები აი იქ დაპატიმრების დროს ირღვევა ხოლმე ძალიან ხშირად და ძალიან ცუდად ირღვევა, რა და ეს მათ შორის არადამიანური მოპყრობის და ღირსების შემლახველ მოპყრობის მსხვერპლები არიან ხოლმე ეს ადამიანები. მათ შორის ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი რამდენიმე საქმე და ეს საქმეები სახალხო დამცველის ოფისში
ხანშიც შესწავლის საგანია. ამიტომ ეს ადამიანები, აი მართლაც თითქოს ისე საუბრობთ ხოლმე მათზე, მაგრამ ისინი არიან აი მართლა სამოქალაქო გმირობის ტოლფასზე, რასაც ისინი აკეთებენ, რომ ყოველ ჯერზე მათ უწევთ აი ამ პოლიციის დაკავების იზოლატორებში რაღაც გარკვეული ასე ვთქვათ მოქცევის გავლა, ხო, რაც არის ძალიან ცუდა. კიდევ ერთხელ მიუთითებს იმაზე, რომ შერჩევითი მიდგომები ხარ. რაც შეეხება გამოსავალს, ნუ გამოსავალი პირდაპირ ვამბობ ჩვენ, რომ არის უკვე სხვა ტიპის ზეწოლა, მათ შორის ქართულ ოცნებაზე, მათ შორის იმ მოსამართლეებზე, რომელიც წარმოადგენენ კლანს, ხო? მე მგონია, რომ ამისკენ მივდივართ უკვე, მათ შორის სანქციების საკითხებსაც ძალიან სერიოზულად განიხილავენ ჩვენი დასავლელი პარტნიორები მოსამართლეებთან მიმართებაში. უკვე ძალიან ბევრი კითხვები და ანუ თვითონ ინფორმაციის დამუშავებაც მიდის ამ მიმართულებით და შესაძლებელია, რა თქმა უნდა, წინასწარ ვერაფერს ვერ ვიტყვი, მაგრამ შესაძლებელია, რომ ამ გადაწყვეტილებამდეც მივიდნენ და ასევე იმ დახმარებები, რომელიც მიდის სასამართლოს რეფორმასთან დაკავშირებით, ხო? ანუ კონკრეტულად მაგალითად იგივე კლანის წევრებთან და საბჭოს წევრებთან ურთიერთობა ისეთი აღარ იყოს იმ ჩვენ დასავლელი პარტნიორებს, როგორც აქამდე იყო. ამიტომ ეს არის გამოსავალი, მე მგონი ძალიან მკაცრი მიდგომები ნამდვილად არის გამოსავალი ჩვენი დასავლელი პარტნიორის მხრიდან და ჩვენი მხრიდანაც, რომ არასოდეს არ დავივაწყოთ სასამართლოს თემა. არასდროს, იმიტომ რომ ამაზე გადის ჩვენი სახელმწიფოებრიობა და დემოკრატიის სტანდარტი. ძალიან დიდი მადლობა.